მოგესალმებით გოგა TV-ზე. რატომდათ მოკარიერა კოტე მათითაშვილმა და რა გზას გადის ახლა ის? კოტე მათითაშვილის ცხოვრებაში მნიშვნელოვანი ამბები მოხდა. როგორც ის ამბობს, მის ცნობიერსა და შეგრძნებებში ბევრი რამ შეიცვალა და შეძლო, რომ რეალობა ისეთი დაენახა, როგორიც არის. ყველა ადამიანს აქვს ცხოვრებაში გარდამტეხი პერიოდი. ზოგს ადრე, ზოგს გვიან. მე 45 წლის ასაკში მომცა ღმერთმა საშუალება. მე მხდარიყავი სად ვარ და რა ხდება და რატომ ვარ ამ ქვეყნად. ჩემი თავი ვიპოვე იქ, სადაც უნდა მეპოვა. ახალი რეალობა მას შემდეგ გამოჩნდა, რაც გარკვეული ეტაპები გავიარე. ძველი ცხოვრება დავივიწყე. აქამდე მოვიხმარდი ალკოჰოლს და მეგონა, რომ ყველაფერი კარგად იყო. როცა მივხვდი, რომ ეს უნდა დამთავრებულიყო, დამთავრდა კიდეც. გამოფხიზდი, გავიღვიძე და ახალი, ბედნიერი რეალობა დავიწყე. ჯერჯერობით ქირურგიულ საქმიანობას ვაჩერებ. გრძნობ, რომ ახლა სხვა რამეა საჭირო. მინდა ჩემი თავი ბოლომდე გავაანალიზო და შევისწავლო. შეიძლება ერთ ან ხუთ თვეში ჩემს პროფესიას დაუბრუნდა, მაგრამ ამ მომენტისათვის ვისვენებ. 25 წლიანი კარიერის შემდეგ რთულია, როდესაც ემსახურები იმ საქმეს, რომელიც გხლის. შენ შეიძლება ბევრად უფრო კარგი საქმე აკეთო საკუთარი თავისთვის თუ სხვებისთვის, და ასეთ საქმეს რომეძებ, ეს უფრო კარგია. შეიძლება მოვიდეს დრო და მე ჩემ კარიერას ისევ დაუბრუნდე. ეს არ არის მარტივი. დღეს მაქვს ძალიან დიდი ვალი, არ მაქვს სამსახური, არ მაქვს შემოსავალი, პატარა დანაზოგზე ვარ დამოკიდებული. მაგრამ ახლა ეს არ მადარდებს. დღეს ვაკეთებ იმას, რაც შემიძლია დღეს გავაკეთო. ახლა რომ დავიწყო ფიქრი და გადაწყვეტილებების მიღება, თუ როგორ გამოვიდე ამ მდგომარეობიდან, აბსურდი იქნება. მოდი დღეს გავაკეთებ იმას, რაც შემიძლია. ვემსახურები ადამიანებს ისე, როგორც შემიძლია, და გავაკეთებ იმ საქმეს, რაც რეალურია ხვალისთვის. დანარჩენს ღმერთი მიხედავს. ამბობს კოტე მათითაშვილი ერთ-ერთ ინტერვიუში. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.